14 მარტს განვაკეთეთ განცხადება, სადაც აღნიშნეთ, რომ თბილისი-ნაკელესელიძის 26 კილომეტრზე არსებულ სახიდე გადასასვლელზე დაზიანდა სავალი ნაწილის ფილა, რის გამოც შევზღუდეთ მოძრაობა მცალ ზოლზე, ავტოტრანსპორტი ამ წუთას გადაადგილდება ცალ მიმართულებაზე. შესაბამისად დაიწყო იმავე დღეს სამუშაოები 24 საათის განმავლობაში მოვახერხეთ, რომ აღნიშნული ფილა სრულად აღვადგინეთ, არმირება აღვადგინეთ, ჩავასხით ბეტონი შესაბამისი დანამატებით, რაც საშუალებას გვაძლევს დროის მოკლე პერიოდში ბეტონმა მიიღოს შესაბამისი სიმტკიცე და უკვე 23 მარტს კვირას გავხსნათ აღნიშნულ მიმართულებაზე მოძრაობა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბოდიშუხტით მოსახლეობას შექმნილი დისკომფორტისათვის ასევე ვთავაზობთ გარკვეულ ალტერნატივებს, სადაც შეუძლიათ გადაადგილდეთ, როგორიც არის ზაჰესის მცხეთა-კავთისხევი გორის მიმართულებით, ასევე არსებული მცხეთაში არსებული გზით გადაადგილდნენ ზაჰესის მიმართულებით და თბილისის მიმართულებით. მივმედოვნებთ, რომ მოახლოეს პერიოდში აღნიშნული პრობლემა მოიხსნება და ავტოტრანსპორტი გადაადგილებას მოახერხებს უპრობლემოდ. ამასთან ერთად გვინდა აღვნიშნოთ, რომ აღნიშნული ხიდი აშენებული არის გასული საუკუნის 70-იან წლებში. შესაბამისად, მსგავსი დაზიანებები პერიოდულად იჩენს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს მიღებული გადაწყვეტილება და გზის აღმოსავლეთ მიმართულებაზე შენდება ახალი სახიდე გადასასვლელი.